საჯარო სკოლებში კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სწავლებასა და საგანმანათლებლო სტანდარტის შემუშავებაზე დღეს ბათუმში ტრენინგი გაიმართა. პედაგოგებმა და ბათუმის მასწავლებელთა სახლის ტრენერებმა შესაბამისი ინფორმაცია ექსპერტებისგან მიიღეს. ისაუბრეს კულტურული მემკვიდრეობის ეროვნულ სასწავლო გეგმაში ინტეგრირების საკითხზეც. სამომავლოდ კი აჭარის ისტორიის და სამოქალაქო განათლების პედაგოგებისთვის ვორკშოპები ჩატარდება. სემინარი ორგანიზაცია ბათუმის ინიციატივით გაიმართა. Ჩვენ წარმოადგენთ სახელმძღვანელოს, რომლის მიზანი არის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის და მუზეუმის და სკოლის თანამშრომლობა. მას შემდეგ, რაც გამოიცა ეს დამხმარე სახელმძღვანელო პედაგოგებისთვის, რომელსაც ჩვენ დღეს წარმოადგენთ, ეს საგანი გაჩნდა, ეს თემები ინტეგრირდა სამოქალაქო განათლების და ისტორიის გაკვეთილებში. ამიტომ ძალიან ბევრი პედაგოგი უკვე იყენებს, მთელ საქართველოში გავრცელდა ეს წიგნი. მე ვფიქრობ, რომ ჩვენ გავაკეთებთ ამის შესახებ, ამის ირგვლივ ვორკშოპს, სამუშაო შეხვედრას, რამდენი საათი იქნება ამას განსაზღვრეთ ალბათ, და გავავრცელებთ აჭარის ყველა მუნიციპალიტეტის საჯარო და კერძო სკოლების ისტორიისა და სამოქალაქო განათლების პედაგოგებისათვის. იმიტომ რომ მნიშვნელოვანია მათ მიიტანონ უშუალოდ მოსწავლეებამდე, აი ეს ღირებულება, თუ როგორ უნდა მოექცეთ ძეგლს, რა არის ძეგლი, როგორ უნდა დაიცვათ ეს პატივის შენი ქვეყნის ისტორიას, მის კულტურულ მემკვიდრეობას, და ამიტომ ფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი იყო დღევანდელი ჩვენი შეხვედრა.